გამარჯობა ძვირფასო მაყურებლებო, მივესალმები ყველა ჩვენი არხის მაყურებელს. დიდი ხნის პაუზის შემდეგ დაგიბრუნდით. როგორც ხედავთ, ესე იგი, ვინც შემოდის ჩვენ Facebook გვერდზე, ალბათ იცით რომ კომენტარი მქონდა გაბუჭებული სამწუხაროდ. ნუ სასიხარულოდ გაკეთდა მალე, რო ველოდებოდი იმაზე მალე და ჩვეულებრივ რეჟიმში ვაგრძელებთ ვიდეოების გადაღებას, ასე რომ თუ მოგწონთ ჩვენი არხი, იყავით ჩვენთან ერთად, უყურეთ ჩვენ ვიდეოებს, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ და ასე შემდეგ. ეხლა კი დღევანდელი თემა იქნება დღევანდელი ვიდეო გადავწყვეტე გადავიღო ერთ საიტზე, განახებთ ეხლავე, რომელიცაც ქვია ეს ტეხე გლობალი, ანუ ასე რომ ვთქვათ, ტეხები გლობალი.com. ამ საიტზე, ნუ ალბათ ბევრმა უკვე იცით, შეიძლება არის ატეხილი ბუმი, აჟიოტაჟი და ასე შემდეგ, რომ ესე იგი ეს საიტი ჩვენ საათში გადაგვიხდის 25 დოლარს. ამ წუთში მიდის ამ საიტზე რეგისტრაციები, ხალხი რეგისტრირდება და ეს საიტი კაიშობს 2016 წლის 4 ივლისს, ნუ ანუ 5 ივლისიდან მუშავებს, ასე რომ ვთქვათ. ნუ თვეში მიახლოებით როგორც პირდებიან, ესე გავაკეთებთ 1000 დოლარამდე და დღეში, ნუ დღეში ერთ საათში, დღეში ესე იგი ერთ საათში პირდებიან მუშავებით 25 დოლარს და ესე იგი ამ ვიდეოს სახელი იქნება ესეთი, ესე იგი ეხება გლობალი არ გადაგვიხდის, რატომ არ გადაგვიხდის 25 დოლარს საათში? ნუ ერთი ფაქტია რომ არ გადაგიხდის, ვინც არის ალბათ ბევრმა მიხვდა რომ ეს საიტი იქნება შემდეგი ჩვეულებრივი ლახატრონი, იმიტომ რომ 25 ესე იგი თან ამ საიტზე იქნება ჩვეულებრივი რეკლამის კლიკები, ასე რომ ვთქვათ, პლუს რეფერალური სისტემა, რეფერალიდან 5 დოლარი და ასე შემდეგ, ნუ აქ შეგიძლიათ წაიკითხოთ და ნუ როგორც არის ვიდეოები უკვე დადობილი აქვს ამ საიტს ვიდეოები YouTube-ზე, მე ვუყურებ ბევრს, არის რუსულ ენაზე. ჯერ როგორც ხედავთ, საიტი არის ძალიან უბრალო, ესეთი დიდი ბიზნესი თუ დატრიალება უნდათ, ასეთ უბრალო საიტს არ გაკეთებენ ნამდვილად, პლუს ამას აქ ინფორმაცია არ წერია, რომელ კომპანიებთან აქვს ხელშეკრულება დადობილი, გაფორმებული და ასე შემდეგ. ჩვენი ადამიანი მიხვდება რომ 25 დოლარს არც ერთი კომპანია ჩვენ ერთ საათში არ გადაგვიხდის, მით უმეტეს ესე იგი საიტების კლიკებზე, ასე ვთქვათ, სხვადასხვა საიტებზე, ნუ რეკლამების ნახვებზე. იმიტომ რომ წარმოიდგინოთ 25 დოლარს თუ ჩვენ გადაგვიხდით საათში, ესე იგი ვინც რეკლამას თოვს, იმდენმა რამდენმა გადაუხადონ, ესე იგი ამ საიტს. თავისთავად უფრო მეტი, ამიტომ ვინც რეკლამის დადობას აპირებს, მე მგონია ამ თანხას ჩადებს ისევ YouTube-ზე, ან Google-ში, ან სადმე სხვადასხვა სარეკლამო კომპანიებში და იქ გამოაქვეყნებს რეკლამას. მით უმეტეს ალბათ იცით რომ YouTube-ზე საშუალოდ 1000 ჩვენებაზე არის საშუალოდ 1 დოლარი. ნუ სტატისტიკით ესია, ნუ არის ქვეყნები სადაც არის 20 დოლარი და ასე შემდეგ. და ამის თქმა მინდოდა რომ რავი, ამ საიტის ლინკს დავწოვებ მისამართში, შეგიძლიათ გადახვდეთ, დარეგისტრირდეთ და დაელოდეთ უბრალოდ, მე დავრეგისტრირდი მაგალითად ამ საიტზე და ველოდები, ნუ რა იქნება ნახავ, ნუ ამჯერად თავისთავად ეს არარეალურია 25 დოლარი ერთ საათში რაღაც რეკლამების ყურებით, ალბათ თქვენც ხვდებით. ნუ ისევ რაღაც აფეროს ატრიალებენ, ნახოთ რა იქნება, უბრალოდ დავრეგისტრირდეთ, ვისაც გინდათ დარეგისტრირდეთ, ვისაც გინდათ დარეგისტრირდებით. თავისთავად ლახატრონია, ჩემი აზრი ასეა, თქვენ როგორ ფიქრობთ, დაწერეთ კომენტარებში. მით უმეტეს როგორც პირდებიან, ნუ სხვადასხვა ქვეყნების მიხედვით, ნუ როგორც ჩვენი ქვეყანა ესეთ ქვეყნებში არის მინიმალური 50000 ადამიანი უნდა დარეგისტრირდეს ქვეყანა, რომ ქვეყანაში ესე იგი ამოქმედეს ეს კომპანია, ნუ სარეკლამო ესე კომპანია, იმიტომ რომ ესე იგი რო ექნება უკვე რო ეყოლება დარეგისტრირებული ადამიანი, მაგალითად საქართველოსდან 50000 ადამიანი, ნუ შემდეგ უკვე მიიღებენ როგორც თვითონ ამბობენ, უკვე აგედაც წერია 50000 არის მინიმუმი. ესე იგი რომ ნებისმიერი ქვეყნიდან, სადაც ეს როცა დარეგისტრირდება ნებისმიერი ქვეყნიდან 50000 ადამიანი, ეს კომპანია დაიწყებს უკვე იმ ქვეყანაში მუშაობას. ასე რომ ესე იგი დავრეგისტრირდეთ მაინც, ვნახოთ რა იქნება და როგორ იქნება. ნუ მე ამჯერავს, იმიტომ რომ 25 დოლარი ერთ საათში არის არარეალური, მით უმეტეს ესეთ რეკლამების ჩვენებებში. და ასე შემდეგ რა, ნუ ეს იყო სულ ამ საიტზე ჩემი აზრით. ეხლა კი გეტყვით მოკლედ ბიტკოინზე იყო კომენტარებში.